წესე რომელდასხა მარჟვენე მან შენ მან მიაქციეთ ყურადღება მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ჯვარპანაღიები არის უძველესი, როდესაც მისი უწმინდესობა აკურთხეს სწორედ ეს ჯვარპანაღიები მიართვეს მას როგორც კათოლიკოს პატრიარქისა. იგი არის ანტონ პირველის, ანტონ მეორის, კირიონის, ლეონიდეს, ამბროსის, კალისტრატეს, ქრისტეფორეს, მელქისედეკის და იმ პატრიარქებისა. აი სიმბოლურად აი ამ სვეტის ცხოვლობაზე, აი ამ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის კურთხევის და წირვის დროს ჩანს მთელი ჩვენი ისტორია ფაქტიურად თამაში და ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჯვარპანაღიები გამოხატავს ჩვენი ეკლესიის სიდიადეს და სიძველეს. ელიოს, მცხეთელ ელიოს, მისი დედა შემდგომ სიტყვებს ეუბნება: წარვედ შვილო, წოდებასა მეფისასა და წესსა სჯულისასა, ხოლო რომელსა იგინი განიზრახვენ, ნუ შეერთვინ ცნობა ისენი მას ყოვლადვე, ნუ შვილო ჩემო, რამე თუ სიტყვა იარ წინასწარმეტყველთა და იგავი ბრძენთა, საიდუმლო იარს დაფარული ჰურიათაგან, ხოლო წარმართთა ნათელ და ცხოვრება საუკუნო. ეს იყო დამოძღვრა ელიოზის მშობლის მიერ, რომ არ გაეზიარებინა მაცხოვრის სისხლში, არ გაესვარა ხელი იმ სხვა ებრაელებთან ერთად მცხეთელ ებრაელობას და რა თქმა უნდა მის შვილსაც და ღვთის განგებულებით მართლაც წარმართებიან მცხეთელი ებრაელობა ისრაელში, ღვთის განგებით, ღვთის ნებით, როდესაც დასრულდება უდიდესი გამოხსნელობითი მოღვაწეობა მაცხოვრისა და იგი ჯვარს ეცმევა ჯვრიდან ჩამოხსნის შემდგომ, მაცხოვრის კვართი სწორედ წილად ხვდა და ასე ვთქვათ გამოისყიდა ელიოზმა, რათა საქართველოში ჩამოებრძანებინა, მცხეთაში ჩამოებრძანებინა ეს უდიდესი სიწმინდე. და უნდა ითქვას, რომ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გვაწვდის მოქცევაი ქართლისა, სადაც ნაუწყებია, რომ როდესაც მაცხოვარს ჯვარს აცვამდნენ და ლურსმანს ჭედელი დაჰკრავდა ხოლმე იარაღს, მცხეთაშიც ისმოდა, რომელიც ესმოდა სწორედ ელიოს მცხეთელის დედას. ეს არის უძველესი ქართული სალიტერატურო და ისტორიული ძეგლის უწყება და ცნობა. მოხედენ ყოველთა დასულისაცა სამოციქულოს კითხულობს სიონის სამების საკათედრო ტაძრის მამა მირიან სხიტლაძე. წარდგომა ფსალმუნი დავითისი, სვეტით აღრუბლისა ითა ეთყო და მათ, რამე თუ იმარხვიდეს სამებათა მისთა და ბრძანებასთა მისთა, რომელი მოსცა მათ. სახლსა შენსა შვენი სიწმინდე უფალო, სიგრძესა შინა დღეთასა. წარდგომისის მუხლები, რომელსაც პროტოდიაკონი წარმოთქმს, არის სიმბოლური გამოხატულება და მნიშვნელობის მქონე წინასწარმეტყველური ქადაგებისა კაცობრიობის მაცხოვართან შესახვედრად. სვეტითა და ეთყო და მათ, რამე თუ იმარხვიდეს წამებათა მისთა და ბრძანებათა მისთა. რაც თავის მხრივ წირვალდოცვაზე დიაკვნის მიერ სახარების ღვთის სიტყვის წაკითხვით გამოიხატება. სიბრძნით ტიმოთეს მიმართ ეპისტოლე წმინდისა პავლე მოციქულისა საკითხავი მოხედეს.
მოთე ამას მივსერ შენ და დავესავ ადრე მოსლასა ჩემსა ხოლო უკე თუ ყოვნო რაითა უწყოდი ვითარიგი ჯერ არ სახსა შინაღმრთისა სასვლაი რომელ არს ეკლესია ღმრთისა ცხოველისა სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა და აღსრულება დიდარს ღვთისმსახურება ღვთისმსახურებისა საიდუმლო ღმერთი გამოჩნდა ხორცითა და მაღლდა სულითა ეჩვენა ანგელოსთა იქადაგა წარმართა შორის წმენა სოფელსა და ამაღლდა დიდებით რამე თუ აქუნდა პირველსა მასსა ჟულსა სამართალი მსახურებათა იწმინდა იგი საუფლოი რამე თუ კარავი შეიმზადა პირველი რომელსა შინა იყო სასანთლე იგი და ტაბლაი და დაგება იგი პურთაი რომელსა ერქვა წმინდა ხოლო შემდგომად მეორე იგი კრეცსაბმელი კარვისა რომელსა ერქვა წმინდა წმინდათა ოქროისა აქუნდა სასაკმევლე და კიდობანი იგი ჟულისა შემოსილი გარეთ და შინაით ოქროითა რომელსა შინა იყო ტაკუკი იგი ოქროისა სავსე მანანაითა და ვერთხი იგი არონისი რომელი განედლდა და ფიცარნი იგი ჟულისანი ხოლო ზედა კერძო მის საქერუბიმნი დიდებისაი რომელი აგრილობდა სალხინებელსა მას რომლისათვის არა არსაც თითეულად სიტყვად და ესერაი ესრედ აღმართებულიყო პირველსა მას კარავსა მარადი შევნედ მღვდელნი და მსახურებასა მას აღასრულებდნენ ხოლო შინაგანსა მას ერთგზის წელიწადსა მღვდელმთავარი იგი ხოლო შევიდის და არათვინიერ სისხლისა რომელი იგი შესწირვის თავისათვის ისათვის დაერისა უმეცრებისათვის შიდობა შენდა დასულისაცა შენი სათანა ალილუია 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 პროტოდიაკონმა მირიანმა წაიკითხა 60 ქულოს ნაწყვეტები კერძოდ ტიმორთელთა მიმართ პირველი ეპისტოლის მესამე თავიდან მუხლები სვეტი ცხოვლობის დღესასწაული მეცულოცავ ქალბატონ ეთერს და ულოცავ მისი სახით უცხოეთში მცხოვრებ ყველა ქართველს ამ დიდებულ დღესასწაულს სვეტი ცხოვლობის დღესასწაულს როგორც ხედავთ არქიდიაკონმა მოიხსენე უფალო დავით გამოაბრძანა წმინდა სახარება საიდანაც დღევანდელ დღესასწაულთან დაკავშირებით საეკლესიო ტიპიკონის მიერ განჩითებულ უხლებს დაგეკითხავს წმინდა სოდაუნეტარესო მეუფეო სიტყვა ნიკეთილმა უცხებელისა წმინდისა დიდებულისა და ყოვლადქებულისა მოციქულისა და მახარებელისა იოანე ღვთისმეტყველისა ღმერთმან ვედრებითა წმინდისა დიდებულისა და ყოვლადქებულისა მოციქულისა და მახარებელისა